Extensiisadas, a consultatio, mumsa hurabis, gadzilereba, sakartveloshi, temaze, agro service centris, sa informatio, sa consultatio, samsahuri specialists training utardebat. Training is mizania, consultant, ebis gadam zadeba, sasoplosame or no dargobrivit, odnisada, tanamedro, technologie, bishesahab. Training is shem, the consultant, emma, unde shedzon, srupasovani, consultatia, bisgazava, soplatem shorebi, mosahleobistris, permerebis, economic urida, sats horrebeli, pirobebis, gum jobesabis misnit. Or training, training ebis parglepsi, monet elebi, iset sakitrebs. Გაიცნობენ, როგორც ექსტენსია, მისი ძლიერი და სუსტი მხარეები, სადემონსტრაციო ნაკვეთების დაგეგმვა და შესრულება. Ტრენინგის პრაქტიკულ ნაწილში სპეციალისტები 4 ჯგუფად დაიყოფიან. Ტრენინგი USAID-ის მხარდაჭერით ხორციელდება. USAID-ის პროექტის პარგლებში, აგროსერვის ცენტრის საინფორმაციო საკონსულტაციო სამსახურის სპეციალისტებს უტარდება ტრენინგები ექსტენსიის მიწოდებასთან დაკავშირებით, კონკრეტულად ფერმერებს როგორ მიაწოდონ ინფორმაცია, გასაკითხებზე გამახვილონ ყურადღება, როგორ მოხდეს მათი დაინტერესება, ჩართულობა ამა თუ იმ პროექტში, შესაბამისად ეს ტრენინგი მათ ხელს შეუწყობს, რომ სამომავლოდ ფერმერებთან უკვე მობილურად იმუშაონ და უფრო ეფექტური იყოს მათი მუშაობა. ძალიან კარგი პროგრამა არის. ჩვენ ვაღმავებთ ცოდნას. მიუხედავად ჩვენი დიდი გამოცდილებისა, მაინც არის ესეთი სიახლეები, რომელთაც ესე იგი ძალიან კარგი, ესე იგი ცოდნა შეგულო. გვაქვს დისკუსიები, რომ თუ წამოჭრილი პრობლემები ფერმერს, რომ ჩვენ ცხოვრებაში რომელიც შეხდება ფერმერებთან დაკავშირებით, როგორ უფრო ადვილი ხერხით გადავწყვეტ მათი პრობლემები. მცენარეული დაავადებების წინააღმდეგ საბრძოლველად ფერმერებს ტექნიკური უნარჩვევების გაზრდა, ნიადაგის ტესტირებასთან დაკავშირებით ინოვაციური ტექნოლოგიების გაცნობა ესაჭიროებათ. ჩვენი მიზანი სწორედ ესაა, რომ კონსულტანტებს გაუზიაროთ ახალი უნარჩვევები და ტექნოლოგიები, რაც რიგი პროგრამების ეფექტურობის ამაღლებას შეუწყობს ხელს.